200,000 კილომეტრი და მერე აჩუქეთ ვიღაცას. ხო, ნუ ახლა 10 წელი რო იქნება გამომდის გარანტიას. აქ Volkswagen ID4 დგას, ასევე ელექტროავტომობილი, რომელიც აი ქუთაისისთვის იდეალური, ვისაც უნდა გერმანული არის იდეალური ავტომობილი. ვისაც უნდა გერმანული სტილი, ხასიათი, Volkswagen იდეალური ბრენდია და რა თქმა უნდა ძალიან გამომდგარი, გამძლე და ხარისხიანი. ასევე აიქარიც განსხვავებულია თავისი გარეგანი ვიზუალით და საკმაოდ საინტერესო არის აიქარიც. თან ფასიც ძალიან შესაბამისი აქვს. აი ძალიან კარგი ფასია, სრულად ელექტრო და 500 კილომეტრი ერთი დატანით, 24,900 დოლარად. ავტომობილების ფასები ძალიან კარგია. აქვე გვყავს ჯილი ჯეომი, რომელიც ასევე ქალაქში კომპაქტურად გადასაადგილებლად ძალიან საყვარელი ავტომობილი და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებისთვის არის ძალიან კომფორტული და აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს ავტომობილი გარედან იმდენად პატარა ჩანს, რომ თითქოს იფიქრებ, რომ პატარაა, მაგრამ შიდა სივრცე საკმაოდ ტევადია. ასევე უკანა საბარგული და ასევე წინა საბარგული, რომელიც 25 კილოგრამს იწონის, შეგვიძლია მოვათავსოთ შიგნით. პატარა ავტომობილი, თუმცა კომპაქტური. პატარა კომპაქტური და ძალიან ტევადი. და რაც მთავარია, ძალიან ბიუჯეტურია, იმიტომ რომ 19,900 დოლარის ეკვივალენტი ლარში დამეთანხმება ყველა ამაში, რომ დღეს ვერ იყიდი, დღეს დღეობით ამ ფასად ახალ ავტომობილს, რომელსაც 10 წლიანი გარანტია ექნება და სრულ სერვისს თავაზობს მათე მოტორში ყველანაირად ჩვენი. კი ბატონო. ანუ ყველაზე კარგი ის არის, რომ აქ ყველა ბრენდის ავტომობილი არის. არა ყავს მარტო ელექტრო ან მარტო ბენზინი. ყავს ელექტროც, ბენზინიც და ჰიბრიდიც. ანუ ყველანაირი არჩევანია. ვისაც უნდა ცოტათი უფრო მაღალი გამავლობის ჯიპი, გარეთ დგას და მინდა უკვე გარეთაც გადავინაცვლოთ და ყველას ვაჩვენოთ ჯეტურ T2. ჯეტურ T2, რითიც ჩვენ ახლაც ჯეტურ T2-ით მოვედით. ჯეტური T2, ეს არის მათე მოტორსის ბრენდი ავტომობილი, რომელსაც ჩვენ გზავნოთ. ჯეტური არის მათე მოტორსის ბრენდი, ხედავთ რომ ჩვენი დაბრენდილი ავტომობილები აქ არის, ამითი ვართ ჩვენს დღეს მოსული და ყველაზე კარგად ჩვენ გამოვცადეთ ეს ავტომობილი და ზუსტად ვიცით რა შეუძლია და როცა ვიცით რა შეუძლია ამ ავტომობილს, უფრო დიდი ენერგიით ვაქებთ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ჯეტური ჩაგეჭრები და ასევე ჰონჩი. ჰონჩი, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად ვგზავრობთ, როდესაც დიდ გზებზე მივდივართ. ძალიან დიდი რაოდენობით გავყიდეთ ჰონჩი და დღეს შემოვიყვანეთ ჰონჩის შემცვლელი, ასევე ჰონჩსაც ძალიან ბევრ შემოვიყვანთ, თუმცა BYD Sin Plus-ები. BYD Sin Plus-ი, რომელიც ვისაც ტაქსისთვის გინდათ, ან თუნდაც საოჯახოდ ელექტრო ავტომობილი 19,400 დოლარად იდეალური არჩევანია. ნამდვილად, საკმაოდ დიდი განმავლობა აქვს და საკმაოდ ტევადი ავტომობილია. წვიმიანი დღე გვაქვს ქუთაისში, თუმცა ხასიათი და განწყობა ძალიან კარგი არის ყოველთვის. BYD Sin Plus-ი, ჩვენი ლიდერი გაყიდვებში. აი ეს ის ფერია, რომელზეც ანი გესაუბრებოდათ, ნარდო გრეი, რუხი, ძალიან ახალი ფერია. ახალი ფერია, მოთხოვნადია და იშვიათი არის, რაც ყველაზე მთავარი. და ჯეტურ T2, ჩვენი ლეგენდარული ავტომობილი. ჯეტურ T2, აქვე ვთქვათ და აღვნიშნოთ, რომ მხოლოდ ერთადერთი ცალი არის დარჩენილი.